care e diversă. 15 ქვეყანა იღებს მონაწილეობას პლუს საქართველო, ანუ 16 ერთად. 6 წლის წინ დაიწყო არტისტერიუმისთვის საფუძვლის ჩაყრა. Საკმაოდ რთული გზა გაიარა არტისტერიუმმა, იმიტომ ასე ადვილი არ არის. Მსოფლიოდან მოიწვიო სხვადასხვა ხელოვანი, იმიტომ რომ არ არის ქვეყანა, არ იყო ყოველ შემთხვევაში მაშინ ისეთ დონეზე, რომ აი რა არის საქართველო, სად არის საქართველო, ესე კითხულობდნენ და აი ზუსტად ამ პერიოდში ჩაეყარა ამას საფუძველი. Დღეს მაგალითად ზუსტად ვიცი, რომ დიდი სიამოვნებით ჩამოდიან აქ, იმიტომ რომ აქ ხდება ძალიან თბილი გარემო, კარგი გარემო. Მოსტანთ მოგზაურობა, იმიტომ ისინი დადიან და ნახულობენ კიდევაცა და უკვე რამოდენიმე მხატვარი, მაგალითად შვეიცარიელები არიან, რომლებიც პირველად კი არ არიან წარმოდგენილი, უკვე მეხუთედ ჩამოდიან აი ამ ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა, ასე ქვია არტისტერიუმს, მას არ ქვია ფესტივალი, ეს არის საერთაშორისო გამოფენა. Მე შემიძლია განსაკუთრებით აღვნიშნო, რომ წელს არის აი მე-7 არტისტერიუმზე განსაკუთრებულად კარგად არის წარმოდგენილი ქართული მხარე. ერთი აგავშავს ისმის. საერთოდ ადამიანები, ადამიანების მოდგმა ყოველთვის ვამსხვრევთ იმას, რაც გვიყვარს, ჯამრთელობიდან მოყოლებული, სიყვარულით დამთავრებული, ჩვენი მენტალობიდან ყველაფერს ვამსხვრევთ, მენტალობას, სილამაზეს ვამსხვრევთ, ყველაფერს და მე დავამსხვრე ტელევიზორი, რაც დღეს მე ძალიან მიყვარს. მე-7 წარდება არტისტერიუმი. 7 წელია დავდივარ, ვარ ძალიან დიდი გულშემატკივარი და ეს არის ის ფესტივალი, რომელიც აუცილებლად უნდა გაფართოვდეს, გადიდდეს, სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი, იმიტომ რომ არც ერთ ფესტივალზე, არც ერთ თანამედროვე ხელოვნების ფესტივალზე ამდენი ხალხი არ არის, რამდენიც არტისტერიუმზეა. ადამიანის ნამუშევარი აქვს და ზოგადად ასახავს ალბათ სამწუხარო რეალობას რაღაც ასპექტებში. დიდი ხანია მუშაობთ, ესე ვთქვათ, ამ გამოფენასთან დაკავშირებით და დღეს ერთი ნამუშევარია წარმოდგენილი გამოფენიდან ფოტოგრამეტრი. არტისტერიუმი ზოგადად არის ძალიან საინტერესო პროექტი, ვინაიდან ემსახურება თანამედროვე ხელოვნების პოპულარიზაციას, რაც მართლა საჭიროა დღეს და დიდი მეტი მაქვს, რომ სამომავლოდაც ხშირად ჩატარდება ესეთი, ასე ვთქვათ, გამოფენები და დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობა.